საერთაშორის გამჭვირვალობა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიმართავს არდაუშოს დიპლომატიური სამსახურის პოლიტიზება. ამის შესახებ ორგანიზაციის განცხადებაში ანათქვამი. საერთაშორის გამჭვირვალობის ინფორმაციით ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩო საქართველოს დაინტერესებულ პირებს, მათ შორის გავლენიან ამერიკელ ექსპერტებსა და მკვლევარებს, პოლიტიკური შინაარსის იმეილებს უგზავნის, რითაც ბიძინა ივანიშვილისა და პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების დისკრედიტაციას ცდილობს. საერთაშორის გამჭვირვალობა საქართველოს მიიჩნევს, რომ მსგავსი ქმედებები წარმოადგენს მართველი პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ სახელმწიფო რესურსების გამოყენებას. Temas, ჩემი კოლეგა Malkha Shkadua განაგრძობს პირდაპირ ეთერში Malkhas გისმენთ. Ქართული დიპლომატია მართველი გუნდის სამსახურში, სწორედ ასეთი სათაურით გამოაქვეყნა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საკუთარ ვებგვერდზე მორიგი სტატია, სადაც ნათქვამია, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს მდივნები ჩართულები არიან, როგორც ბიძინა ივანიშვილის კონკრეტულად, ასევე კოალიცია ქართული ოცნების დისკრედიტაციაში. მითითებული არის კონკრეტული მეილები, რომელსაც უგზავნიდნენ საელჩოს თანამშრომლები ამერიკაში მოღვაწე ექსპერტებს, მკვლევარებს, რომლებიც დაინტერესებულები არიან ევრაზიის, მათ შორის საქართველოს საკითხითაც. ერთ-ერთ წერილში ნათქვამი არის, მოყვანილია ფაქტი, რომ ასავალ-დასავალი გამოცემა, ეს გამოცემა თურმე არის ბიძინა ივანიშვილის ყველაზე ბიძინა ივანიშვილისთვის ყველაზე მისაღები გამოცემა. Paralelurat că Kalbatoni Khatuna Okroshidze, რომელიც გახლავს საქართველოს საელჩოს მეორე მდივანი შეერთებულ შტატებში, წერს, რომ დონბასი ამერიკის შეერთებულ შტატების უკვე ყოფილი ელჩი საქართველოში ამ გამოცემაში იყო მოხსენიებული უარყოფითად. ამასთანავე ნათქვამი არის, რომ ასავალ-დასავალი არის ნეგატიური გამოცემა, სადაც ქსენოფობიური განცხადებები ხშირად იბეჭდება. მეორე წერილში კი მოყვანილი არის ასევე სხვადასხვა ბეჭდური გამოცემების ლინკები, სადაც ნათქვამი არის, რომ ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიები ხშირად გამოთქვამენ ხოლმე კრიტიკას ამერიკული პოლიტიკისა და ამერიკის ადმინისტრაციის მიმართ. ის ფაქტი, რომ საქართველოს საელჩოს თანამშრომლები ჩართულები არიან ქართული ოცნებისა და ბიძინა ივანიშვილის დისკრედიტაციის კამპანიაში, მიუღებელი არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთვის. ჩვენ ვესაუბრეთ ამ ორგანიზაციის წარმომადგენელს, ეკა გიგაური, აცხადებს, რომ მათ უკვე მიმართეს უწყებათა შორის კომისიას და საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომ დაუყოვნებლივ გამოიძიონ ეს ფაქტი, დაუკავშირდნენ იმ თანამშრომლებს, რომლებიც უშუალოდ უგზავნიდნენ ამ მეილებს ამერიკელ ექსპერტებს, და უკვე შემდგომ გამოაქვეყნონ საკუთარი განცხადება, იქნება თუ დასკვნა და გახადონეს საჯარო. Ეს ნამდვილად ცალსახად არის ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, რადგანაც ცალსახად დიპლომატის სამსახურის შესახებ კანონი ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც ადამიანი იწყებს სამსახურს დიპლომატიურ სამსახურში, მას აკრძალული აქვს ერთი რომელიმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ პროპაგანდის და აგიტაციის გაწევა. ის, რომ ქართველი დიპლომატები არღვევენ საქართველოს კანონმდებლობას დიპლომატიური სამსახურის შესახებ, დაადასტურა ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა, თინა ხიდაშოვმა. მას პრინციპში არ გაჰყვირებია მსგავსი მეილების თქვათ გამოაშკარავება, იმდენად რამდენადაც ევროსაბჭოში თუ ევროკავშირში ყოფნის დროს მას არაერთი პიროვნება დაკავშირებია, რომლებიც მუშაობენ საქართველოს თემატიკით, და მათ უთქვამთ მისთვის, რომ სწორედ ასეთ მეილებს ჩვენს ვიღებთ, როგორც ბელგიაში საქართველოს საელჩოს წარმომადგენლების მხრიდან, ასევე სტრასბურგში მსგავსი ტიპის დაწესებულებები, და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, თუ რას ფიქრობს ამ მეილებზე და ზოგადად ამ კამპანიაზე თინა ხიდაშელი. Ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია ამაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ თვეების განმავლობაში, როდესაც დავდივართ უცხოეთში, ჩვენ გვხვდება იქ არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის, უბრალოდ ბიუჯეტით დაქირავებული ნაციონალური მოძრაობის ლობისტები, არამედ საქართველოს საელჩოების წარმომადგენლები, რომლებიც ხელს გვიშლიან საქმიანობაში, ხელს გვიშლიან შეხვედრებში. Სწორედ ასეთი ერთ-ერთი იმეილი გადმოგცა თინა ხიდაშოვმა, რომელიც დათარიღებული არის 29 ივნისით. გამგზავნი არის ვინმე ანი, რომელიც მუშაობს საქართველოს ბელგიაში საქართველოს წარმომადგენლობაში. ის უგზავნის ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის მკვლევარს თავის მოხსენებას. მე შეგნებულად არ ვიტყვი არც ამ ორგანიზაციის სახელსა და არც იმ პიროვნებას, ვინც არის ადრესატი. აქ ნათქვამი არის, ბრალდება ერთ-ერთი არის ბიძინა ივანიშვილის მიმართ, რომ მისი კომპანია, რომლებიც ოფშორულ ზონაში არიან დარეგისტრებული, დაახლოებით საუბარი 30 კომპანიაზე, ისინი მუდმივად დებენ ქართულ პოლიტიკაში ფულს გაურკვეველი მიზნით. ასევე საუბარია 5 ივნისის აქციაზე, როდესაც ქართულმა ოცნებამ გამართა საკუთარი კოალიციის მხარდამჭერების შეკრება ქუთაისში. ამ ქალბატონის მტკიცებით ქართული ოცნების მხარდამჭერები პირდებოდნენ ამ აქციაზე ადამიანებს 1000 ლარს,
keshit micemaze da aseve svadasva materialuri dainteresebit stilobden es adamianebi moiqanat mzgav shetrebebze. Rogorc gitkharit utsqebatashoris komisias da sagareo sakmeda saministros upve gadaegzavna mimartva saertashoriso gamchrolobas sakartvelos pridan chven stilobdi davkavshirebodi sagareo sakmeda saministros teli dghis ganmalobashi tumsa ჩვენ ზარებს არავინ არ პასუხობს. შესაძლებელია ამ განცხადებაზე კონკრეტული განმარტება გაკეთდეს ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე, რომელსაც მართავს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე, თუმცა ამ დიპლომატიურ სკანდალზე ჯერჯერობით ოფიციოზე არაფერს არ ამბობს. დიდი მადლობა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადების დეტალებით მალხაზ შკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.